BMG. M კვადრატმა არც მეტი არც ნაკლები 30 მილიონი დოლარის მოცულობის უზრუნველყოფილი ობლიგაციები გამოუშვა. ეს მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში M კვადრატის მომხმარებლებისთვის უკვე მეოთხე შესაძლებლობა არის თავისუფალი ფინანსური სახსრები, საინტერესო და ძალიან მისაღებ ობლიგაციებში დააბანდონ და შესაბამისად საკუთარი ფული უკეთესად ამუშაონ. ობლიგაციების განთავსება ვინ თუ არა გალტენ ტაგარტის გუნდმა უზრუნველყო. ხვალიდან BMG მასაც უმას პინძლებს. მოკლედ, რა თემებზეა საუბარი, რა პირობებზეა საუბარი, ამას ცხადია ირაკლი ბურდულაძე გვეტყვის, M კვადრატის უძრავი ქონება, გენერალური დირექტორი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გამარჯობა. მადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა სტუდიაში. პირველივე ეთერში გვაწინძლობთ და თანასით საინტერესო ამბებით, ვიცრო ყველაზე დიდი მოცულობის არის გიორგი მოცაღნიშნა, ხო, წინა სამთან შედარებით. ამჯერად და უძრავი ქონებით არის გამყარებული. პირობები, რომლითაც ეს ობლიგაციები განთავსდა, მოდი თქვენ გაგვეცანით უფრო დეტალურად. დიდი მადლობა, მივესალმები ტელემაყურებლებს, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მართლაც მოგეხსენებათ, M კვადრატი ყოველთვის გამორჩეოდა იმით, რომ ბაზარზე სიახლეები შემოქმნა და მე შემიძლია თამამად განვაცხადო, რომ ეს ფინანსური ინსტრუმენტი, რომელზეც დღეს საუბრობთ, კიდევ ერთი სიახლეა, რომელიც ბაზარზე M კვადრატმა შემოიტანა. რით განსხვავდება ეს ობლიგაცია წინა გამოშვებისგან? თქვენ სწორი ბრძანეთ, რომ მეოთხე გამოშვება არის. მინდა აღნიშნო აქვე, რომ პირველი ორი გასტუმრებულია სულად, ხოლო მესამე გამოშვების გასტუმრების ვადა წელს ოქტომბერშია, რომელსაც ბუნებრივია ოქტომბერში გავისტუმრებთ. რაც შეეხება აი ამ კონკრეტულ გამოშვებას, 30 მილიონი დოლარის ობლიგაციებზეა საუბარი, განსხვავდება წინა გამოშვებებისგან იმით, რომ ამ ობლიგაციების უკან დგას კონკრეტული უძრავი ქონება. ეს არის ის უძრავი ქონება, რომელსაც M კვადრატი 8 წლის განმავლობაში ქმნიდა საცხოვრებელი უძრავი ქონების მშენებლობის პროცესში. მოგესწრებათ, პირველ სართულებზე განთავსებულ კომერციულ ფართებს ჩვენ არ ვყიდდით, ვიტოვებდით საკუთრებაში მათი შემდგომი გაქირავების მიზნით, ამით მათხირებულებას კიდევ უფრო მეტად უზრდიდით. ეს გახლავთ პირველ სართულზე განთავსებული მაღაზიები ჩვენს მიერ დასრულებულ კომპლექსებში, აგრეთვე წოდებული რიტეილის ფართი. მაგრამ ამის გარდა ჩვენ ვავითარებდით სხვადასხვა ტიპის კომერციულ უძრავ ქონებას წლების განმავლობაში, იქნებოდა ეს ოფისები თუ სასაწყობო ფართები და მოკლედ ამ გზით ჩვენ დავაგროვეთ დაახლოებით 38 მილიონი დოლარის ღირებულების პორტფელი, რომელიც თითქმის სრულად არის გაქირავებული საკმაოდ სერიოზულ მეიჯარეებზე და გააჩნია, რა თქმა უნდა, სერიოზული ფულადი ნაკადები საიჯარო შემოსავლის სახით. შესაბამისად, ჩვენ გამოვიყენეთ ეს აქტივები მათზე მიბმული, ასე ვთქვათ, ფულადი ნაკადები იჯარის სახით და მათი მეშვეობით გამოუშვით 30 მილიონი დოლარის ობლიგაციები, რომლებიც არის დოლარში დენომინირებული და მათი შეძენა ჯერ კიდევ შესაძლებელი არის. ინტერესი საკმაოდ დიდია. დიდია ინტერესის იმ პირობების გამო, რომელიც ამ ობლიგაციებს ახლავს. პირველი ის არის 100% განაკვეთი, რომელიც საკმაოდ მაღალი არის, საუბარია წლიურ 7.5%-ზე, მაგრამ აქ მე დავნიშნო, რომ დოლარში, დიახ, და აქ მე დავნიშნო, რომ ამ 100% განაკვეთის გადახდა მოხდება ყოველ კვარტალურად. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეფექტური 100% განაკვეთი წლიური კიდევ უფრო მაღალია. რაც საკმაოდ დიდ ინტერესს იწვევს, სწორედ ეს კვარტალური გადახდა 7.5% წლიური საკმაოდ სერიოზული შეთავაზებაა ბაზარზე. ობლიგაცია სამწლიანია, მისი დაფარვა 3 წლის ვადაში მოხდება. ამის გარდა, როგორც მოგახსენეთ, კონკრეტული ფულადი ნაკადებით და ფულადი ნაკადების გამოყენებით არის გამოშვებული ეს ფულადი ნაკადები, იქნება მიმართული იმისათვის, რომ მოემსახუროს მარტო მხოლოდ ამ ობლიგაციებს და არა სხვა, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს კომპანიისას. და ფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ საინტერესო ალტერნატივა ბაზარზე არსებული სხვა ფინანსური ინსტრუმენტებისთვის, ისეთისათვის, როგორც არის მაგალითად საბანკო დეპოზიტები, რომელზეც 100% განაკვეთი გაცემთ უფრო დაბალია, ვიდრე 7.5 წლიური. ირაკლი, დარიცხვისას გულისხმობ, ყოველ კვარტალური დარიცხვისას ეძლევა თუ არა ობლიგაციის მფლობელს, რომ გამოიყენოს ეს თანხა, თქვა, დანიშნულების ამბავი? ანუ გულისხმობ,
იმიტომ რომ ეს ხშირად შეზღუდვები იყო საბანკო და შეზღუდვის მინიმალური ზღვარი თუ არის თუ აქაც თავის მოგახსენებთ ესე იგი რაც შეიძლება საპროცენტო განაკვეთს როგორც გითხარით ყოველ კვარტალურად მოხდება მისი გადახდა და ჩაირიცხებათ ანგარიშზე ობლიგაციების ფლობელებს და ამ თანხის განკარგვა მათ თავის ფლეთ შეუძლიათ გარდა ამისა თუ ვინმეს დასჭირდება ობლიგაციის გაყიდვა ობლიგაციები დალისტული იქნება ასე ვთქვათ ბირჟაზე და შესაბამისად მისი რეალიზაცია შესაძლებელი იქნება საბროკერო კომპანიების მეშვეობით. რაც შეეხება მინიმალურ ოდენობას, მინიმალური ოდენობა გახლავთ $1000 ობლიგაცია. ეხლა ამ კუთხით ჩვენ საკმაოდ მოგნილები ვართ ასე ვთქვათ და შეგვიძლია ნებისმიერ თანხაზე ვისაუბრ, თუმცა ინტერესი იმდენად დიდია, რომ საკმაოდ $1000 არის ასეთი ინვესტიციისათვის და ასეთი გეგმისათვის, მე მგონი რაღაცა ძალიან მაღალი თანხა. ხო, მინიმალური რა მაგალითისთვის თქვა, მე მგონი. კი, მინიმალური, ხო, ესეთ პატარ ძალიან რაღაცა არის, როგორც წესი, გაცილებით უფრო სერიოზულ თანხებზეა საუბარი, როდესაც ინვესტიციას ახდენენ ჩვენს ობლიგაციებში. შეუძლია თუ არა მის შეძენა ნებისმიერს, ანუ მე როგორც ვიცი, აქ შეზღუდვები წესით არ უნდა იყოს, მაგრამ რა დათქმები აქვს? აქვს თუ არა რაიმე ტიპის დათქმები M კვადრატს გალტენ ტაგარტთან კოოპერაციიდან გამომდინარე? არანაირ ნებისმიერ ადამიანს ფიზიკური პირი იქნება ეს თუ იურიდიული პირი, შეუძლია ამ ობლიგაციების შეძენა. სულ მინდოდა ამ თემაზე მეკითხა. ჩამოყალიბდა თუ არა ერთგვარად კასტა, მე მათ სექტას ვეძახი ხოლმე, ინვესტორების, დაინტერესებული პირების, რომელიც აი მიყვება კომპანიებს. ჩვენ ორთავემ ვიცით სამთავემ ანუ უკაცრავად, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც მიმდევრები არიან. ეს არის უმთავრესი ალბათ, რაც ბიზნეს ზოგადად ამოძრავებს, არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოში. ეს არის ნდობა და მიმართება კომპანიასთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ M კვადრატს უკვე ყავს თავისი ტომი, ჯგუფი ინვესტორებისა და დაინტერესებული ადამიანებისა, გამომდინარე იქიდან, რომ ერთის მხრივ თქვენ ზდით პორტფელს, მეორეს მხრივ ამას ამყარებთ უკვე კონკრეტული ვთქვათ უძრავი ქონებით და რაც თავარია ირაკლი რაც ძანეთ, ეს არის უკვე ძალიან კონკურენტული ბაზარზე არსებული სხვა განაკვეთებისგან. აი ეს ჯგუფი თუ ჩამოყალიბდა, ბუნებრივია ჩვენ ყავთ ჩვენი ერთგული კლიენტებიც და ინვესტორების, რომლებიც წლების განმავლობაში აბანდებენ ფულს M კვადრატის სხვადასხვა ტიპის პროდუქტებში და ფინანსურ ინსტრუმენტებში, იქნება ეს ბინები თუ ობლიგაციები. ბევრი მათგანი განმეორებით ხიდულობს, ასე ვთქვათ, ყოველ გამოშვებაზე ობლიგაციებს და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ ასეთი ერთგული კლიენტების ბაზა აქვს. მაგრამ რაც თავარია, ერთი არის ობლიგაციის გამოშვება, მაგრამ მეორე არის რისთვის ჭირდება კომპანიას, ასე ვთქვათ, ეს ობლიგაციები. ჩვენმა კომპანიამ წინა გამოშვებების დროსაც და ეხლაც დარწმუნებული ვარ ამას, დავამტკიცებთ, დავადასტურებთ, ეს თანხები, რაც ობლიგაციების გამოშვებით არის მობილიზებული, გამოიყენა თვითონ კომპანიის ზრდისთვის და მისი გაძლიერებისთვის ახალი პროექტების დასაწყებად. კონკრეტულად ამ გამოშვებას რაც შეეხება, ჩვენ განვაცხადეთ შარშან, გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები სასტუმროების მშენებლობის კუთხით და ის $30 მილიონი, რომელიც უნდა აიწიოს ამ ობლიგაციების გამოშვებით, გვინდა სწორედ მიმართოთ სასტუმროების მშენებლობის კუთხით. პირველი სასტუმრო ჩვენ შარშან გავხსენით მარტში რამადა ენკორის ბრენდით ღაზბეგის გამზირზე. მიუხედავად იმისა, რომ პირველი წელი იყო და თან არასრული წელი იყო, აღმოჩნდა ძალიან წარმატებული ამ სასტუმროსთვის, საკმაოდ სერიოზული მოგება დაწერა სასტუმროებმა და ამ მიმართულებით ჩვენ გეგმა გვაქვს, რომ კიდევ დაახლოებით 9 სასტუმრო დავამატოთ საქართველოს მასშტაბით. არ არის მარტო საუბარი თბილისზე, დაახლოებით ჯამში 1000 ნომერზე გვინდა ავიდეთ და სწორედ აი ამ ბიზნესთვის გვინდა, ამ ბიზნესით გამოუშვით ეს ობლიგაცია, რომ ის ფულადი ნაკადები, რომელსაც ჩვენ ობლიგაციის გამოშვებიდან მივიღებთ, გამოვიყენოთ სასტუმროების მშენებლობის დასაფინანსებლად. თუმცა თბილისში სულ მალე კიდევ ერთი ანკორი გვექნება და ძალიან საკმაოდ მაღალი. მინდა ხაზე გავასვა, რომ ანკორი არ იქნება, აპგრეიდი მოხდა ამ სასტუმროსი და იქნება რამადას ბრენდით. რამადა ერთი ვარსკვლავით უფრო მაღალი დონის სასტუმროა. ეს სასტუმრო მელიქიშვილის გამზირზე შენდება და გეგმავთ წლის ბოლოს მის გახსნას. წელს კიდევ ერთ სასტუმროს შევთავაზებთ ჩვენს ერთგულ მომხმარებლებს, ეს გახლავთ გუდაურში, მისი მშენებლობა სრულდება და სავარაუდოდ ზაფხულში ჩვენ უკვე მას გავხსნით. აი მოკლედ ამბები არ მოგაკლდება. წარმატებები M კვადრატს და წარმატებული წელი თქვენ. ირაკლი ბურდილაძე M კვადრატი უძრავი ქონება გენერალური დირექტორის სტუმრობდა.